ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის პირდაპირი ფრენების საკითხი დეტალურადაა შესასწავლი. განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში კელი დეგნანმა გააკეთა. ელჩი კი ჩვენს ქვეყანაში ვაქცინაციის მიმდინარე პროცესსაც გამოიხმაურა. კელი დეგნანი დღეს სოფელ უდაბნოში იმყოფებოდა, სადაც საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ორგანიზებით პანელური დისკუსია იმართება თემაზე: პანდემია, შესაძლებლობა თუ გამოწვევა აგრო სექტორისთვის. სალომე მეცხვარიშვილი მოგუყვება მეც, რომელიც ადგილზე იმყოფება. სალომე, მოგესალმები. დიახ, ბექა, როგორც ჩვენ აღნიშნებს, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში კელი დეგნანი ამბობს, რომ საჭიროა თუ არა დღეს კიდევ საქართველოსა და ამერიკას შორის პირდაპირი ფრენების განხორციელება და დანიშნა. ეს სერიოზული კვლევის საგანია, მის თქმით, მიუხედავთ იმისა, რომ ამ თემებზე მიმდინარეობდა აქტიურად საუბარი მხარეებს შორის, მას შემდეგ, ვთქვათ, მოხდა პანდემია 2020 წელმა, ბევრი რამ შეცვალა. ამიტომ მნიშვნელოვანია გამოვიკვლიოთ, რამდენად არსებობს მოთხოვნა მსგავსი ტიპის ავიარეისებზე და თუმცა ზოგადად კელი დეგნანი მახაზი გაუსვა, რომ მსგავსი ტიპის მაგალითად პირდაპირი ფრენები ძალიან კარგ დადებითად მოქმედებს ქვეყნებს შორის სავაჭრო და ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებაზე. ჩვენ უნდა განვაახლოთ მოლაპარაკებები. ეს მოლაპარაკებები ერთი წლის წინ მიმდინარეობდა. პანდემიამდე და პანდემიის შემდეგ შეიცვალა გარკვეულწილად ბაზარი და უნდა გადავხედოთ, არის თუ არა საკმარისი მოთხოვნა ამ მიმართულებით. ჩემი აზრით, მართლაც არაჩვეულებრივი იქნებოდა პირდაპირი ფრენები. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ვაქცინაცია, კოვიდის საწინააღმდეგო ვაქცინაცია დაახლოებით 4 კვირა დაიწყო, 15 მარტს მოხდა პირველი აზრა ჩვენს ქვეყანაში, ჯერჯერობით მხოლოდ 20000, 21000-ამდე პირია აზრილი კოვიდ საწინააღმდეგო ვაქცინით. აღნიშნულ ფაქტს დღეს გამოეხმაურა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში. ის ამბობს, რომ აუცილებელია დაჩქარდეს ვაქცინაცია, რადგანაც მის გარეშე ქვეყანაში ეკონომიკის აღდგენა ვერ მოხდება. კელი დეგნანმა მოსახლეობას კიდევ ერთხელ შეახსენა, რომ აუცილებელია კოვიდის საწინააღმდეგო მოქმედებებისთვის გააქტიურება პირბადეების მოხმარების და სოციალური დისტანციის დაცვა. ფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ზუსტი და სწორი ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისთვის. ვაქცინაცია არის უსაფრთხო და პანდემიის პრობლემასთან გამკლავებაში მისი მნიშვნელობა დიდია. უნდა მოხდეს მეტად ცნობიერების ამაღლება ამ კუთხით, თუ როგორ შეუძლია ვაქცინაციას პანდემიის დასრულება, რადგან ბოლო პერიოდში ვხედავთ, რომ დაინფიცირებულთა რიცხვი იზრდება. აღნიშნული განცხადებები გაკეთდა სოფელ უდაბნოში, საგარეჯოს რაიონში, აჭარაჯგუფის მფლობელობაში არსებულ ტერიტორიაზე, სადაც საკმაოდ დიდი აგროტურისტული ობიექტის მშენებლობა მიმდინარეობს და აქ საკმაოდ დიდი პროექტია დაგეგმილი. სწორედ აგროტურიზმს ეხება აქ მიმდინარე ღონისძიება, რომელიც საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ორგანიზებით მიმდინარეობს. აქ მოხდა და ამ წუთებშიც მიმდინარეობს ახალი პლატფორმის პრეზენტაცია. ეს არის Agrogate World, რომელიც ერთ სივრცეში, ერთ ონლაინ სივრცეში აერთიანებს საქართველოს, აზერბაიჯანისა და სომხეთის აგროტურისტულ ობიექტებს და ეს არის გარკვეული მგზავრული საქართველოში და მეზობელ ქვეყნებში ჩამოსული პირებისთვის, რათა მათ შეძლონ დეტალური ინფორმაცია მიიღონ აგროტურისტული ობიექტების შესახებ. მე შეგახსენებთ იმასაც, რომ აღნიშნულ ღონისძიებას ესწრებიან ელჩები, საქართველოს მთავრობის წარმომადგენლები, ასევე სპეციალისტები დარგის და უკვე რა განცხადებები გაკეთდება მიმდინარე პროექტთან დაკავშირებით ან სხვა მნიშვნელოვან თემებზე ჩვენს მომდევნო გამოშვებებში მოგიყვებით. მადლობა, სალომე მეცხვარიშვილი.